ჩვენ ვიდეოების გადაღებაში გვეხმარება USA to Georgia და ფორდილერი. გამარჯობათ მეგობრებო, ვარ გამწერებო, კარგო ხარ. გამარჯობათ, ისევ ჩვენ ქოხში ვარ და მინდა ერთი ძალიან საჭირბოროტო რამე გაჩვენოთ. შეიძლება ნანახია, შეიძლება გამოყენებაშიც გყავთ ეგეთი რაღაცა ინსტრუმენტი, მაგრამ მე მაინც ხელში ჩამივარდა და მინდა გაჩვენოთ ზიპო. გოჩალაღიძემ გვაჩუქა, როგორც მახსოვს მე. ო, ახლობელმა გვაჩუქა. ანუ, ახლობელმა მოგცა ეგეთი რაღაცა. ზიპოა. ზიპოზე ახლა ყველა მიცით, რომ სანთებელა ზიპო, მაგრამ ზიპო საერთოდ რაც ცეცხლს აჩენს, კაიგე? არის სპეციალური ზიპოს ასანთები, არის რაღაც ცეცხლის დასანთებები, კვესები, მაგრამ არის კიდე აი ესეთი რაღაცა. აი აწერია რომ არის ზიპო. აი როგორ აჩანს? და ეს არის დიდი სანთებელა ესე. აი ნება. ხარისხიანია რა. და რა არის იცი? სანთებელა. არ არის სანთებელა, უყურეთ. ესეთი მოწყობილობები არის სხვადასხვა იმისი რა ქვია ფირმის გამოშვებული, მაგრამ ყველაზე მაგარი ზიპოა. და ეხლა გეტყვით ეს რა არის. ეს არის ხელების გამათბობელი, ანუ ამაში უალო წვა მიდის საწვავის, ეს ცხელდება, ტომსიკაში ჩადებთ ამას და გინდა აი რო თევზაოთ მაგალითად ხელები გაგეყინათ, ნადირობთ, ხელები გაგეყინათ. ეს შეგიძლიათ ფურთუქში ჩაიტოთ, სადაც გინდა შეინახეთ. ცხელია. ეხლა ეს იმიტომ მოყვება რომ ეს ისე ცხელდება, რომ პირდაპირ ყინაზე ხელის მოკიდება ხელს არ დაგწვავთ, მაგრამ არასასიამოვნო იქნება რა. პირდაპირ რო ხელი მოკიდოთ ისა. ეხლა რა ხდება? აი ამას ზიპოს უნდა ზიპოს ნავთი. ეხლა უნდა გამოვაყენოთ? აბა რა, ჩავართოთ. წინი მოდენად ის ტყეში მეტრო ხო არა მოსაში ხო უნდა წავიდეთ. ამაღამ თუ აქ დავჭეთ. როგორც გინდა. ხო და გზაში რო ისქრათ. მოკლედ. დავჭირდება თვითონ ეს მოწყობილობა ნავთი. ნავთს უიყიდით, მიაქციეთ ყურადღება რომ ჩინური არ იყოს ხარისხიანი. აი ეს ღირდა 20 ლარი. აი ამ. ზიპო რა. არა, ზიპო შეიძლება ეწეროს, მაგრამ ღირდეს 5 ლარი, ეს აღიდა 20 ლარი. და სანთებელა რაღაცა სასურველია რომ აი ესეთი წვეჭვის გქონდეს რა წინ. თუ არ და ჩვეულებრივი სანთებელე წავა. ეხლა ამისი მუღამი რა არის? უყურეთ. გაიხსნა ესა? ამაზე უნდა დაასხა? აი არა, უყურე, აი ესეთი რამე. მე ესეც მოიხსნა. ესეთი რამე არ ვინახავს მე. ო, არ გინახავს და ეხლა ხო ნახე. ეხლა ვნახე. მაშინ ჩვენ აი ესეთი რამე ვქნათ. ეგ არ გაგიხსნია ჯერ? არა, ახალია. გინდა მე მოგცე წვრილი ისეთი რომ. მე დანა მყავს. მე თანამყვანან რკინისა ძმები თოფისიათა დამბა ჩახმალია. ვერ გავიგე. ჰა? არაფერი. კაი. ამას იღებთ. ერთი კითხვა მაგას ხომ უნდა წაუკიდო და ბამბას არ მოიკიდება? არა, უყურე. ეხლა ამას ვასხავ ნავთს. ხო. და ეს რა ქვია, ბამბა ამ ყველაფერს იწვევს. ამისი ხმარების წესი ეხლა როგორია? უშუალოდ გამოყენების წინ უნდა ჩაასხათ ამაში ნავთი. მაგრამ შეიძლება იქ ტყეში მოგიწიოთ გასვლა მინდორში. ეხლა იქ რასაც მე ვაკეთებ, ამას რაღაც დრო დაჭირდება რომ შეიწვევს. მაგამდე ვილაპარაკოთ თვითონ. არა, უყურე ნახე რა ხდება. ეს შეგიძლია გააკეთო სახლშიც. და სადამდე აქ ისა? რა? აი იქამდე აქ ბამბა თუ მარტო სულ მთლიანად არის ბამბა. ეხლა ეს ახალია უბრალოდ და რაღაც დრო ჭირდება რომ ხო რა თქმა უნდა. ეს უნდა დასრულდეს. აი ეს. ეხლა ამის მუღამი რა არის? ეს შეგიძლია სახლში გააკეთოთ. სახლში გააკეთოთ. პოპულარ როგორ საზორგარეთ თითქმის ყველა მიცის რა, საქართველოში ნაკლებად. სახლში შეავსოთ ეს საწვავით. მერე ეს გაუკეთოთ, ამაზე ჩამოვაცოთ ცელოფანი და მერე დაკეტოთ. მიხვედით სადმე გამოყენება გინდათ, მოხსნით ამ ცელოფანს გადააგდებთ. ცელოფანი ის პონტია რომ ეს საწვავი შიგნით რა ჩაასხით, არ ამოქრეს. და სად უნდა წაუკიდო? ამას უნდა წაუკიდო? ეხლა გაჩვენებ რა მაგის გამოყენებას. ეს რავი რა ვერ გეტყვით ეს მაჩუქეს. სად იყიდება, მაგრამ შეგიძლიათ ნახოთ ინტერნეტში. ინტერნეტში ხო რო ჩაწეროთ ზიპოს ხელების გამათბობელი ინგლისურად ან რუსულად, ამას ამოგიგებთ. ეხლა ამის მუღამი რა არის? ამას ბოლომდე გაავსებთ, ანუ იქ ხო დაატყობთ, რომ ნავთს ვაწვეთებთ უკვე აღარ იწვს. ამას რო აანთებთ 12 საათი ანთია. ანუ ალი არა აქვს 12 საათის განმავლობაში ეს არის ცხელი. თან ისეთი ცხელია, ხელში ვერ დაიჭერთ, ჩადებთ ამაში და ამოიღებთ, აი რავი, თევზაობთ, ხელი გაგეყინა, აიღებ, ხელში დაიჭერ. ერთი კითხვა მაქვს. რა? ბამბა ხო აქვს და რო ანჯერე უფრო მალე არ მოიდება ბამბა? არა, ბამბა რისი ბამბა თუ ეგრე მოიქცა. აი ეს ზემოთ რაც არის. აი ეს დეტალი არის კატალიზატორი. აი ეს ელემენტი უნდა გააცხელოთ. ალი არ მოეკიდება. თუ თქვათ დიდი ხანი არ აპირებთ ამის გამოყენებას. ბევრ საწვავს ნუ ჩაასხავთ. ნახევარი 6 საათი მუშაობს. მოკლედ ამას ეხლა გაავსებთ აი ესე. და რა ნაწილს უნდა წაუკიდო? აი ესე. უყური ხან რა ნაწილს უნდა წაუკიდო. და გეშინია? აი ეს უნდა გააცხელო. კამერა არ დაწვეს. არა. უყური ხან ამას ვაცხელ. კატალიზატორს ვაცხელებ. და ეს დაიწყებს. მოეკიდა. დავაფარე. ეს ცხელია? აიც, ეხლა აქედან სიცხეს სამოებს. ამ ხელი ხელში გამო. არა, თბილია, გათბა. ალი არა, აქედან არაფერი არ განმო. ეხლა ეს ცოტა ხანში ხო გათბა? გაცხელდება. ეხლა გაცხელდება. გაცხელდა? ჰა? ამოჩვენე? ცოტა იმასთან შედარებით კარგია. ეხლა ცოტა ხანში გაცხელდება, ნახე? ეს გაყიდული მაქვს. მოკლედ ეს არის ძალიან ჭკვიანური მოგოლება რა. გინდა ჯიბეში ჩაიდეთ, გინდა რავი, გარეთ გეთოთ. ოღონდ ისეთი რამე არ უნდა გააკეთო, აქ ჟანგბადის მისვლა არის. ერთი კითხვა მაქვს, ანუ სანამ არ დაიცლება ინთება? არა, უყურე, კაი კითხარი. თქვათ ამის ჩაქრობა გინდათ. ეს რომ მოხადოთ კიდევაც, ქვემოთ, ხო? არაფერი ალი არ არის, რო უბეროთ არ ჩაქრება. ამის ჩაქრობის ერთ-ერთი საშუალებაა დებთ ცელოფანში, არა, ცელოფანში ჩადებთ და აქედან დაუჭერთ ცოტა ხანი. რომ აქამდე ჟანგბადი ვერ მივიდეს და მოგუდავს. თუ შეგსაწვავი დარჩა და გენანებათ რომ ამოქრეს, ხო? აბა ეხლა დაიჭირე ხელში. ნახე როგორ გაცხელდა? ანუ ამას მერე ჩადებ მაგაში და ჩადებ ტომსიკაში. ტომსიკაში. აი ესე. და გულის ჯიბეში ჩაიდეთ. თუ ცელოფანში არ მოყვა, არაფერი არ მოუვა, ანუ არ ჩაქრება შანსი არ არის. ეს ჯარშით რო დაარე ჯარში სადაც ცივა აბსოლუტურად, აი ესა, ჩათვალე რომ ქურთუკის იმაში შეინახავ. აბა ამაში მოკიდე ხელი, ნახე. მაგრამ ამერიკაში ანუ კვებაში არის გამოცხადებელი წყლის. ის რო ჩაიდო. არა, ის ხო რო ჩაიდო სხვა რაღაცა, მაგრამ ეს მარტო ხელები, ის მალე გათავდება 12 საათი არ იმუშავებს. აბა ეხლა მოკიდე ხელი. ან ხო მაგარი ცხელია. ანუ მაგარი რაღაცაა რა. ჩაიდებთ, დაძებნეთ Google-ში, ჩაქრობა გითხარით როგორც უნდა, ხო? ამას ცელოფანში ჩადებთ, გადაუკრავთ, ამოიღებთ იმიდან, რა ქვია, ტომსიკიდან. ტომსიკიც თუ იყიდით, ყველა ვარიანტში მოყვება, ეს თუ იყიდით ტომსიკა, ნახე რა ცხელია. ეს არ გადააგდოთ, ეს არ არის რაღაცის შესანახი, ეს იმიტომ არის რომ არ დაიწვას რა. ხო, აი ლოყებით შეგიძლია გაითბო, ხო, რასაკეთებ? სახე რა. სახეზე ხო? ეს ცოტა ხანში კიდე, ოღონდ ისე კი არა ცხელდება რომ არ იქა და ხელი ვერ მოკიდო. ადამიანზეა გათვალისწინებული, უბრალოდ გაყინული გაქვს ჯიბეში კიდევ ჩაიყოფ და პატარა ბუხარი გაქვს. ხო? ჰა? ჩეზი. ჩეზი არ არის. აბა რა. ე რავი რაღაცა ის არის. ვალტერი, ესეთი რაღაცა ვალტერსაც ხო ეგეთი რაღაცა. რა? ვალტერს თუ რა ქვია? ხო. აი ვალტერს ბავშვმა დააფიქსირა რომ აი ესეთი რაღაცა ვალტერი აწერია ამასო. ანუ ვალტერი არ აწერია, მაგრამ ეგეთი იმას გავაკეთე. ხო, ნუ ვიარასრულ აქვს ეგეთი რაღაცა. მოკლედ ეს ლაშქრობაში მთელი ღამე შეუძლია ამას თქვენ შეგინარჩუნოთ დილაი ნახე უკვე ხაც გაცხელდა. მთელი ღამე სადმე დაიძინოთ შეცება დაგეწყოთ რაღაცა, ჩაიდეთ. ქუჩაში ვინც ახარ და დიდი ხანი გაჩერდებით არის ძალიან მაგარი რა. ორ დღიანი იმაში რო წაგვეღო. ოღონდ ეს არ ჩაას. და ესე იქნებოდა. ხო რა, გარეთ რო ხარ. თბილად. ოღონდ ეს არ იყიდოთ ნაგავი რა, დააკვირდით. ჩინური არ იყოს, ნაღდი იყოს. ხო, ნამდვილი ზიპო იყოს. პატენტები. ძალიან ბევრი არ უნდა რა, სადღაც ერთი აი 12 საათი, აი ამდენი რომ მოაკლდეს თვითონ რეზერვუარს, აი ამდენი რომ მოაკლდეს. 12 საათი გეყობათ. ანუ ეს რო იყიდოთ, მთელი ზამთარი გაგატაინებთ რა. არ იფიქროთ რა, აი 20 ლარი იყიდით და ძვირი, არაფერი ძვირი არ არის რა. ამისთვის 12 საათისთვის 20 ლარი ძვირი არ ღირს. 12 საათი კი არა, ერთი მთელი ზამთარი 20 ლარი. 12 საათი ძალიან ცოტა იხარჯება რა. ხო. აი ახლა უკვე ნახე როგორ გაცხელდა, ხელს ვოკიდებ წვავს. კი. ხო? მოკლედ, აი მინდოდა ესეთი რამე მეჩვენებინა, არის ძალიან მაგარი მოფიქრება. ბარაქალა იმას ვინც ხელში რო დაიჭიროთ რაღაცა ვერ მოგუდავთ. სულ რო პატარა რაღაცა ნახოს ჟანგბადთან შეხება, კატალიზატორი მუშაობს და ეს ცხელდება. რაღაც დროის განმავლობაში შეიძლება კატალიზატორი დაიბრიდოს. 380 გამოყენების შემდეგ რაღაცა უნდა კატალიზატორები იყიდება. შეგიძლიათ ამის ყიდვის დროს კატალიზატორი ცალკე იყიდოთ, თუ ხშირად იყენებთ, მაგალითად ყოველ დღე სადმე გადიხართ ყინვაში, სიცივეში და თბილი რაღაცა გჭირდებათ, კატალიზატორი ეთვლება თვითონ ეს ბუდე, აი ეს. ამას რესურსი არა აქვს. აი თვითონ აი ამას რესურსი არა აქვს და არის მაგარი ცხელი. არის ძალიან აი აბა ვუყურე როგორ გაცხელდა. ეს რო რამე რო გადააწყო 22-ს ვერ ისვრის. არა, ვერაფერს ვერ ისვრის. ეს არის ხო, სანთელი. ჩვეულებრივი სანთელი მულაჟია ვითომ ვერ არის. არა, ვერაფერს ვერ იარაღი არ გადააკეთოთ. მოკლედ, აი ეს რაც შეეხება ამ ცხელ რაღაცას, ჰა, ჩადი ტომციკაში და კიდე რა მინდოდა მეჩვენებინა რა. აი ესეთი ფანარია, ქვია, ჩინური კია, მაგრამ ქვია ზვიგინის ღიმილი. აი ეს. Smiling shark. ხო. ამას ყიდიან. მე ამ ფანარის ლინკს დავდებ ამ ვიდეოს აღწერაში. ამისას ვერ დავდებ, იმიტომ ეს მაჩუქეს აზე არა ვარ, მაგრამ რო შევედი და ვნახე ინტერნეტში, ესენი იყიდება. აი იყიდეთ, სხვადასხვა ფერებია, ზოგი არის. მონადირეებს მეთევზეებს გამოგადგებთ. მოლაშქრეებსაც რა. ეს სადმე მიდიხარ სიცივე რაღაცა, ეს იცი რომ ცხელი რაღაცა. ხელში ჩაიდე ვიღაცას გაუჭირდა, ძალიან მაგარი რაღაცაა რა. როგორ ამ ფეხში ჩაიდე? ხო, ნუ სადაც ორგანიზმი და რამის გათბობა გინდა, კი ბატონო, ოთახს ვერ გაათბობ ამით. თუმცა რაღაცა ტემპერატურა შეიძლება ამას დაიჭიროს. გააჩნია რამ ხელა ოთახი. ხო. რამ ხელა ოთახი. ხო და ამიტომ ეს შეიძლება თვითონ ნახოთ, სხვადასხვა ფერებია, შავია, აი ნიკელის ფერი არის და მოწითალო აი ამ ფერიც მინახია, ესეთი რაღაცა იყო. და თვითონ ესეც. ხო, ესენი სხვადასხვა ფერისაა. აი ამის ლინკს დავდებ. ეს მე ვინც ყიდის იმათ მომაწოდა, მომაწოდეს. ჩინური ფარანია, მაგრამ მოყვება აი ესეთი რაღაცა. მინახავს, მაგრამ იმ ხელაზე არ მგონი. დასატენი. აი აქ ადევს, აი აქ, აი ეს მოყვება თვითონ. საკიდარი. ხელი გაუყართ რამე არ დაგივარდეთ. ფანარი ანათებს 500 მეტრზე, ოღონდ მართლა. ეხლა ჩვენ აქ ოხში ვართ. მაინც ვაპირებთ სახლში წასვლას, ეხლა ტყეზე უნდა გავიარო და იქ მინდორია და მე მინდორში გავანათებ. აი იქით მიანათებ. დაუბრმავდი. აკეთებს აი რა, ნუ ეხლა არ გამოჩნდება ეს როგორი რაღაცა, მაგრამ აი ესეთი შეუძლია გადიდება დაპატაროება. და ესე ჩავაქრო, აი შეხედეთ. რეჟიმებიც აქვს მაგას. აქ გაჩვენებთ რამდენი ხანია დატენილი, 5 საათი ბოლო რეჟიმზე აწეული ძლებს. ეს შეგიძლიათ. ხო. ელანა აი დააკლდა რა, აი შეხედეთ, აი დაბლა. დიდი განათება, პატარა განათება, უფრო დაბალი განათება და ჩაქრა. მან ხო რა გინდა აბა? ერთხელ დააჭირე და ეს მიცა. აი ხო, ეს არის ის რა ქვია, აი ეს რეჟიმი არის რომ ხო, არ იქა მიშურეთ. ბატონო დავით, მოდი ჩვენ ამას ყუთი მაინც ჩავაგდოთ ზურჩანთაში. თვითონ ვინც ყიდიდა, ერთი წელი ამას გარანტია მოყვება. 70 ლარი ღირს ნადირობაში და ლაშქრობაში არის მაგარი. ეს 70 ლარი? ხო. მე ვიყიდე. ერთი წელი გარანტია აქვს. ეხლა თუ ფიზიკურად არ დავარდა და ეს ლინზა არ დააზიანეთ, ეხლა ერთი წელი. თუ ვიღაცას თავში არ ურტყი გაძლევს რა. ესა? ხო. არა, რკინისა, საკმაოდ მძიმეა. ელემენტებზე არ არის. ის USB აი ეგედან ახდით, აი ეგ იტენება. USB არის და power bank-იც არის. შეგიძლიათ აქედან მობილური დატენოთ. ხო და კიდე მაგარი რაღაცა აქვს ამას. წვიმისა და რამის არ ეშენია და თვითონ წყალში რო ჩადოთ, რამდენი ხანიც გინდა იყოს, სანამ არ დაჯდება. ამაში წყალი არ შედის. ანუ წყალქვეშაც ანათებს. რა ვთქვი, წყალქვეშ ეს რატო უნდა გამოიყენოთ? ნავთის. ო, ის იწვის და იმიტომ. მაგრამ შეგიძლიათ წყალში ჩაძიროთ. და მთელი სანამ არ დაჯდება, არაფერი არ მოდის. წყალში აბოდიალო, არაფერი არ მოდის. ბიჭო, წალახში და ქვებში არ უნდა ათრიო, მაგრამ შიგნით სინესტი არ შედის. დატენით 4 საათი გარანტირებულად ბოლო ამოწეულ შუქზე ძლებს. გემსახურებათ. აქედან ლოგიკურად რომ გამოიანგარიშო, შუაზე რო ჩამოწიო იმის ნახევარზე 8 საათი გაძლევს, სუდაბლა რო დაუწიო 8 საათზე, ან მთელი ღამე ამის იმედად შეგიძლიათ იყოთ რა. არის ძალიან მაგარი რამე. ეხლა გავალთ იქ, მივდივართ მაინც რა, მინდორში უნდა გავიდეთ და ამას გავჩვენეთ მინდორში გავანათებ და როგორი ნათება აქვს. მოკლედ, შენ ძალიან ჩააფრინდი ამ თბილ მანახე? ცხელა? ცივა? ხელებზე. აი სულ ხელები ხო გეყინება ხოლმე. ეგ შეგიძლია ფეხბურთის დროს ეს ჩაიდო ჯიბეში. ოღონდ კვერებთან არ ჩაიდო მაგით. ეს არის მაგარი ცხელი, რა ვიცი, ეს როგორ უძრებს და. ო, ცხელია რა. აი ეს არის ძალიან მაგარი გამოყენება. მძიმეა ხო? არა, ფანარი მძიმეა, კი ბატონო. იმიტომ რომ აი უკვე ძირის გაუხურდა, ამას მოკიდე ხელი, უკვე დაბლაც გაცხელი. კი. აქ რამე ჩაისაც გააცხელი. ო, ყინულს. მოკლედ, ეს არის ძალიან სერიოზული რა, ეხლა დევაისებს ეძახიან თუ რას ეძახიან, არ ვიცი. ხო, რაღაც ძალიან მაგარი რამეა. ეს შეიძლება გული ჯიბეში ენახო. ეს კიდე გავიტანოთ ეხლა და გაჩვენებთ როგორ არის. და იქაც გამოეშვათ მერე მინდორში ერთმანეთს. აი ეხლა გამოვიდეთ მე და ბატონო დავითი. მინდორში ვართ. ბატონო დავით, მოდი ეს ჩავართოთ. და გავანათოთ და ვნახოთ როგორ ანათებს. მანო შენ უკან დამიტექი? რა პროჟექტორია რა? ჩანს ხევი. და აი ესეთ რაღაცას აკეთებს, აი. შეგიძლიათ ზომა მიცეთ და ან გაადადოთ. აი ესეთი რაღაცა შეუძლია გააკეთოს. როგორ ანა? ტყე იქით მიანათი აბა? მოსად. ტყე ჩანს, თოვლი ჩანს ნინა. აი ესეთი რაღაცაა რა. როგორ გითხრათ, როგორც დღე აი ეგეთი გახადა ასო. ესეც მაგრა გამომადგა ეს ზიპო. თუ რამე არის? აბა რა. მაგე ზიპო. ეს ხელების გასუხელი მომოკიდებინი, ხო, ცხელია. რა მაგარი რაღაცა. იმის გარეშეც უფრო კაი. და თუ გინდათ რომ წერტილი დაიჭიროთ, რაღაცაზე დაკვირვება, აი ეგეთი რამე 500 მეტრზე ანათებს. მეტი რაღაც ანძანზე ხო არ უნდა გაანათო რა. ხო, რა ვიცი რა. დაბლათაც რო დაანათოთ. დაბლით. ფანარი არის ძალიან აი როგორ გითხრათ რა. შეიძლება ეხლა ვიდეოში არ ჩანს, მაგრამ აი ბატონი დავითი აი ესე ნათდება. შუაში გადაიქი. ხო ეხლა არ ვიცი პროჟექტორი რო ისა რა ქვია, კამერა როგორ იღებს ამის შუქს. მაგრამ აბა შენ მომანათე. უკიდან მომანათე. არტურ მორგანი. ნახე რა მხელა ჩრდილი გააკეთა. კი. ჰა? კი. გექნება ეგ შენ? კი. ოღონდ თვალებში არ მომანათე, აქეთ მომანათე რაღაცა ჩავარდი სადმე. არა, დიდზე ანათებ ძალიან. არა, ძალიან მაგარია, მძიმე არის. ნუ მინუსი ეგ აქვს მძიმე როა, მაგრამ სამაგიეროდ. გინათებს მთელ გზას. არა, სამაგიეროდ იმდენი ხანი ანათებს, რომ ეს სიმძიმე არის აკუმულატორის ამბავი რა. ხო, რა თქმა უნდა. მაგის ხარჯი არის მძიმე. მაგრამ სამაგიეროდ გასიამოვნებთ. თევზაობთ, ნადირობთ, მივბრძანდით ესეთი ამის იმას რა ქვია, ლინკს მე დავდებ იმის ქვეშ რა ქვია. ვიდეოს აღწერაში. ვიდეოს აღწერაში. და სულ რაღაც ორი შაურმის ფული ღირს თუ რაღაც, მოკეთ 70 ლარი ღირს. ამ მომენტისათვის ეგრეა და მე არ შეიძლება უფრო გაიაფთეს, ან უფრო გაძვირდეს, ან რა იქნება, არ ვიცი. ეს ნახე რა ფერისაა? ჩაქრე? რა აბა? ეგ ჩაქრე. ან რო ანათებს. მაგაში? წვა მიდის და იმიტომ. ეს აი რატო ამოიღე მანდა? ჩადე უკან, ჩადე. ჩანს რომ გაღვივდა. დაგეწვება ხელები. და ჯიბეში ჩაიდე რა ტყუილად სითბოს რატო კარგავ? მართალი. წინ ბევრი უნდა ვიაროთ, გაიგე ძალიან. წინი არის. მე თოფი მაქვს, თუ რამეა შენ დაწექი თუ დავიყვირე, თუ რამე დაგესხა თავს, გაიგე? აქეთ დავაწვენებ და მესხი. გააქვს რამე თანიარა? ჰა? დანა. კი, ხელი. ხელია რა. ხელი. ამ ტყეში ყველაზე საშიში ვინ არის? ჩვენ. ზირო, აი ეგ არის, ადამიანია ყველაზე. კი, მაქვს დანა მოიცა. ამითი მეგობრებო, გამოგემშვიდობებით, კარგად გზავდებოდეთ. რა, აი დანა ხო გაქვს? აი ესეთი ფარანი გაჩვენეთ და აი ეს ხელების გასმობილი არის ძალიან მაგარი. დამიჯერეთ რა, მე ახლა გრძელფრთხილიანი გოგოებზე და ეს ჩაქუჩი იყიდეთ. აი აქამდე რო აქვს არა, მე პირადად გამოვიყენე და რეკომენდაციას უწევ. ამ ფასში აი ესეთი რაღაც არის ძალიან მაგარი. არა, მეც ვიყიდი მე. რას? ფულს დავაგროვე ვიყიდო. გაჩუქებ. მედი. აა? არ გაგზავნებოდეთ? შემდეგ ვიდეომდე. შემდეგ ვიდეომდე. მიდი აბა გამინდა თვალებში რომ მონათე. ნახე რა ფანარი დაითრე. კი. სერიოზული. აჰა, გაანათე ცოტა, წვრილად რომ ანათე, დიდად გაანათე, რომ მთელი გზა გამო. ოპა. აი ეგრე.